მოგესალმებით საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის არხზე სამედიცინო გადაცემა იმპულსის დროა სტუდიაში თქვენთვის ირაკლი ფარულავა მუშაობს დღეს გადაცემაში კი ნახავთ. როგორ უნდა დავგეგმოთ ბავშვის კვება და წესები, რომლებიც მშობლებმა უნდა გაითვალისწინონ. ბუნებრივი, შერეული, ხელოვნური და დამატებითი კვების ინსტრუქცია. როგორ შეიძლება ყოველდღიური ჰიგიენური პროცედურების ჩატარება ბავშვებში. დედის ორგანიზმიდან გარე სამყაროში მოხვედრილი ბავშვი მნიშვნელოვანი გამოცდის წინაშე დგება. მისი ორგანოები და სისტემები ფუნქციონირება სრულიად განსხვავებულ გარემოში იწყებენ. ამ რთული ადაპტაციური პროცესების ნორმალურად წარმართვისთვის სწორი კვება უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. კვებაზე არის დამოკიდებული ბავშვის ზრდა და განვითარება. ადრეულ ასაკში ჩვილი დღეებსა და საათებში იზრდება, ტვინი ყოველდღიურად 2 გრამს იმატებს, წონა კი პირველი 3 წლის განმავლობაში 5-ჯერ მატულობს. ყოველ ახალგაზრდა დედას, რომელიც საკუთარი შვილის ზრდა განვითარებაზე ზრუნავს, სწორი კვების და ყოველდღიური ჰიგიენის საკითხი აღელვებს. სწორედ ამიტომ ჩვენი დღევანდელი სიუჟეტის და გადაცემის მთავარი თემა იქნება ბავშვის კვების და ჰიგიენის ის ელემენტარული წესები, რომლის ცოდნა ახალბედა დედებისთვის აუცილებელია. ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა დიანა საფაროვამ მოგვიმზადა. ზუგდიდი კვება დედის მხრიდან უზარმაზარ პასუხისმგებლობას გულისხმობს და ორი ორგანიზმის რთულ ურთიერთქმედებას წარმოადგენს. ამ დროს დედის ორგანიზმში გამოიყოფა ჰორმონი ოქსიტოცინი, რომელიც ხელს უწყობს რძის გამოყოფას. დედის რძე 500 დასახელების სასარგებლო ნივთიერებას შეიცავს. ქალის ორგანიზმში რძის წარმოქმნაში მონაწილეობს მრავალი ჰორმონი და მათ შორის მთავარი არის პროლაქტინი, რომელიც ხელს უწყობს რძის წარმოქმნას. რძე წარმოიქმნება უშუალოდ პროლაქტინის მეშვეობით, ხოლო ოქსიტოცინის მეშვეობით ხდება დედის მკერდიდან რძის გამოდევნა. ოქსიტოცინი კუმშავს მუსკულატურას და ხდება გამოდევნა რძის. ეს ორი ჰორმონია ძირითადად წამყვანი, თუმცა სხვა ჰორმონებიც რა თქმა უნდა მონაწილეობენ ამის წარმოქმნაში. ზუგდიდი კვება მანამ უნდა გაგრძელდეს, სანამ ბავშვს 2 წელი არ შეუსრულდება. ბავშვს საშუალება უნდა ჰქონდეს დედის ზუგდიდი სურვილის მიხედვით იკვებოს. თუ ბავშვი ზუგდიდი კვებას დაბადებისთანავე იწყებს, ორგანიზმში უფრო მეტი რძე წარმოიქმნება, რაც ხელს უწყობს საშუალოსნოს შეკუმშვას და ძლიერი სისხლდენის ან ინფიცირების რისკს ამცირებს. პირველი საკვები დამატებითი აუცილებლად უნდა მივცეთ ძალიან მცირე რაოდენობით, 5-10 გრამის რაოდენობით და 9 თვის ასაკამდე ის უნდა მოხდეს ზუგდიდი კვების შემდეგ, ხოლო 9 თვის ასაკიდან პირველ რიგში ვაძლევთ დამატებით კვებას და შემდეგ ძუძუს. აუცილებლად არ უნდა შემცირდეს ზუგდიდი კვების ხანგრძლივობა და სიხშირე, რომ არ მოხდეს ჰიპოგალაქტიის განვითარება, ვინაიდან ზუგდიდი კვება უნდა გაგრძელდეს როგორც ვიცით 2 წლამდე და გარდა ამისა საკვები უნდა იყოს ერთგვაროვანი, ერთი სახის. რა თქმა უნდა, ბავშვის რაციონში აუცილებელია ბოსტნეული ხილი, ხორცი და ხილის ფაფები, რადგან ეს არის ცილების და კალციუმის წყარო. ბავშვის კვების რაციონში ფაფების ჩართვამდე აუცილებელია ექიმის კონსულტაცია. რაციონი შეივსოს ხორცით, ეს იქნება ჩვეულებრივი ძროხის ხორცი, თუ ქათამი, ან თევზი. ყველა სახის ბურგულეული, მარცვლეული, შესაძლებელია პურიც, თუმცა აუცილებელი არის დედის რძე ან დედის რძის არქონის შემთხვევაში რძის ხელოვნური ნარევები დაახლოებით 700 მილilitrამდე 2 წლამდე დასაშვებია და რა თქმა უნდა აუცილებელია ყველა პროდუქტი, რომელსაც ბავშვი მიიღებს ცილის შემცველი პროდუქტების სახით, უნდა იყოს მოხარშულ მდგომარეობაში. მეძუძური ქალის რაციონი ზომიერი და მრავალფეროვანი უნდა იყოს. მასში მნიშვნელოვანი ადგილი უნდა ეკავოს ცილოვან ნივთიერებებს. ცხოველური წარმოშობის ცილებთან ერთად აუცილებელია მცენარეული წარმოშობის ცილებიც, თუმცა ზომიერი რაოდენობით. მეძუძურმა ქალმა დღეში 4-5 ჯერ უნდა ჭამოს. პირველ რიგში დედას უნდა ვასწავლოთ სწორი კვება. რა მოიაზრება ახლა სწორ კვებაში? ეს არის ძირითადი ის ინგრედიენტები, რაც ჭირდება ბავშვის ორგანიზმს და დედის ორგანიზმსაც, ვინაიდან ამ პერიოდში რძის გამოყოფასთან ერთად დედა ბევრ ენერგიას ხარჯავს, ბევრ ნუტრიენტებს ხარჯავს და ეს ყველაფერი ბავშვთან უნდა მივიდეს. რა არის ეს თავი? პირველი რაც დედამ უნდა იცოდეს, რომ მაქსიმალურად უნდა შეზღუდოს ისეთი რაღაცები, რაც ბავშვისთვის საზიანო იქნება. მეძუძურ ბავშვს 6 თვემდე კვებითი დანამატი არ სჭირდება, რადგან იგი ყველა საჭირო კომპონენტს დედის რძისგან იღებს. 6 თვიდან კი ბავშვის კვების რაციონში დამატებითი საკვების ჩართვაც შეიძლება.
როგორ უნდა შეარჩიონ მშობლებმა კვების რაციონი ბავშვებში? ამ თემაზე სასაუბროთ სტუდიაში სტუმრად პედიატრი პროფესორი რუსლან ჯაში და ასევე პედიატრი პროფესორი ყარამან ფაღავა მოვიწვევთ დაგვიკავშირეთ ტელეფონის ნომერზე 27 53 72 და თქვენს კითხვებს სტუმრები პირდაპირ ეთერში პასუხებენ. მოგესალმებით ხალბატონ რუსლან, მოგესალმებით ბატონო ყარამან, დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში ალბათ საინტერესოა თანმიმდევრულად დავიწყოთ კვების საკითხი, რომელიც ყველა მშობელს აღელვებს და ასევე რა თქმა უნდა ბუნებრივია ყოველდღიური ჰიგიენური პროცედურები. მაგრამ აი რა უნდა გაითვალისწინოს, როგორ უნდა ჭამოს ბავშვმა და როგორია ეს პერიოდულობა? დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოხარული ვარ, რომ ბატონ ყარამანთან ერთად ავარ ეთერში. იმ პერიოდის სტუდენტი ვარ, ბატონი ყარამანი, რომ იწყებდა უკვე პროფესორობას. და რა თქმა უნდა, ჩემი პირველი მასწავლებელიც ვარ გავიხსენო. თქვენს გვერდით ბატონი ირაკლი ფაღავა არ შეიძლება და ჩვენ გზადაგზა მის რჩევებს ალბათ გზადაგზა მოსახლეობასაც გავახსენებთ, რითაც მოძღრავდა ბატონი ირაკლი ფაღავა. ეხლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, კვება, უაღრესად მნიშვნელოვანია და თვითონ ეს თემა ძალიან აქტუალურია დღეს, მიუხედავად იმისა, რომ მოსახლეობა ყოველთვის იყო, რომ ისე იზრდებოდა ჩვენი ბავშვები, რომ ძუძუთი იზრდებოდა პრაქტიკულად მუდმივად და მუდმივად იყო ამ თემაზე საუბარი და ტყუილად არ მიხსენებია ბატონი ირაკლი ფაღავა. სწორედ ის მოძღავდა და გვასწავლიდა, რომ ძუძუთი კვება მთავარი და მისი ფსიქოლოგიურ განწყობებზე, ფსიქოსომატურ დაავადებებზე ყველგან უსვამდა ხაზს აი ამ მნიშვნელობას და მე არ წავართმევ ამ თემას ბატონ ყარამანს უფრო დაწვრილებით თვითონ მოგვახსენებს ამაზე, მაგრამ მე გავხსოვ იმ ძირითად საკითხებს, რასაც დღეს მედიცინა მოგეხსენება. რადგან მნიშვნელოვანია ყოველთვის ამ მშობლების ზრდობა, რაც უფრო შეიძლება მეტი აჭამონ ბავშვს. მე მახსენდება რაზე მინდა გავამახვილო ეხლა ყურადღება. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით აი პედიატრის ინსტიტუტში მუშაობის დროს, სულ ქონდა შეხება დედებთან, რომელთაც როცა ვუხსნიდით, რომ ეს ასე უნდა იკვებო, ასე უნდა მოიქცე, არავის არ უთქვამს, არ უსწავლებიათ ასე შემდეგ. თითქოს ყოველთვის ხელახლა გჭირდება დედისთვის ახსნა იმისი, რომ რა შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს. და სულ ვამბობდით, რომ ბავშვის ჯანმრთელობაზე ზრუნვა ჩვენ მის დაბადებამდე უნდა დავიწყოთ. ჩასახვის პერიოდიდან იწყება ბავშვის ჯანმრთელობაზე ზრუნვა. და დღეს უკვე მედიცინა მოგეხსენებათ ისე ვითარდება, ამ განვითარების პერიოდში დღეს თვითონ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციაც კი ასე მოგვიწოდებს, რომ არსებობს დაარქვეს აი ასეთი სახელი, რომ სიცოცხლის კრიტიკული 1000 ოქროს დღე. ეს არის ჩასახვის პერიოდიდან 2 წლამდე ასაკი. ესე იგი ძალიან განმარტებული აქვს ესე. და ლაპარაკია იმაზე, რომ არსებობს შესაძლებლობების ფანჯარა. სწორედ აი ეს პერიოდია, როცა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა დავეხმაროთ როგორც დედას, სწორედ იმ ინფორმაციებით, რომელსაც ტელევიზიით თუ სხვადასხვა რადიო იქნება, ეს თუ პრესით მივაწვით მშობლებს, ეს უაღრესად მნიშვნელოვანია. სწორედ ეს არის ის პერიოდი და ის ფანჯარა, როცა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ დავეხმაროთ სწორი კვებით, სწორი მოვლით, რომ დავეხმაროთ, რომ არ განვითარდეს. მოგეხსენებათ, გენეტიკური დაავადებები ბევრი არის ხშირად, რომ მთელი ცხოვრება შეიძლება ადამიანი ისე დაიღუპოს, რომ ის გენეტიკურად კოდირებული, დაუშვათ ეგრეთ წოდებული სუსტი ადგილი, კოდი, რასაც ჩვენ ვეძახით, შეიძლება არც კი განვითარდეს. თუ ხელშემწყობი გარემო პირობები არ შეექმნა. თუ დაცვა პაციენტის დაცვა პატარის ხდება სწორედ იმითი, რომ ჩვენ სწორად დროულად მივაწვეთ იმ ინფორმაციას, რაც მას სჭირდება. სწორედ ეს ინფორმაცია არის საინტერესო ჩვენი მაყურებლისთვის. აი თქვენ ახსენეთ ის 1000 დღე, კრიტიკული 1000 დღე, როცა მნიშვნელოვანია და ბუნებრივად რთული პროცესია, ბევრი მშობელი ხშირად შეცდომასაც უშვებს. საინტერესოა ასევე გავრცელებულია შეხედულება, თქოს რაც უფრო მეტს ჭამს, მით უკეთესია ბავშვისთვის. ხშირად აძარლებენ ბავშვსაც საკვების მიღებას. ეს რამდენად სწორია? ეს არის თუ არა შეცდომა მშობლის მხრიდან? ძალიან სერიოზულია და სხვათა შორის მშობლები და იგივე ბებიები განსაკუთრებით სენსიტიურები არიან და განიცდიან ბავშვის დაბალ წონას და ცოტას რო ჭამენ და თუ ბევრს ჭამს ბავშვი და დიდი წონის არის, აი ეს მოწონთ.
ჩვენთვის მნიშვნელოვანია პედიატრებისთვის, ბავშვი ჯანმრთელობისთვის სერიოზული ბავშვი უნდა იყოს ნორმალური განვითარებით და წონაც ნორმალური უნდა ქონდეს. ის არც ნაკლები უნდა იყოს იმ წონაზე, რაც იმას აქ შეეკუთვნის და არც იმაზე მეტი. მეტიც კი ხშირად ბევრად უფრო მეტ პრობლემას გვიქმნის, ვიდრე ნაკლები წონა. ხშირად ნაკლებ წონას უფრო ადვილად გამოასწორებ, ვიდრე იმ მეტს, რომელიც სერიოზულ ცვლილებებს ახდენს ბავშვის ორგანიზმში. აი ხა დღეს არის დიაბეტის დღე ცნობილია, ხო? დიაბეტის დღე. აი შევეხმიანებით ალბათ ამასაც და გეტყვით, რომ დიაბეტი პრაქტიკულად მთელ მსოფლიოში გახშირდა ბოლო 20 წელია სწორედ იმის გამო, რომ მოიმატა წონა ბავშვებში. ბავშვთა ასაკში დიაბეტი პრაქტიკულად 20%-ით არის გაზრდილი. ეს არა მარტო ბავშვებში, არამედ მოზრდილებშია დიაბეტის ერთ-ერთი ბავშვებში ბოლო 20 წლის განმავლობაში ძალიან გაიზარდა. სწორედ იმიტომ, რომ არასწორი კვება ხდება სწორედ იმ მუცლად ყოფნის პერიოდიდან უნდა დავიწყოთ სწორი კვება. და სწორი კვება ორსულისა და მეძუძურის პრაქტიკულად ერთნაირია და უსათუოდ უნდა იყოს ძალიან გათვლილი სერიოზულად კალორიები ყველაფერი ორსულისათვის. ისეთა კალორიებზე როცა ველაპარაკებით ხოლმე ახალგაზრდა ქალს, ეს ყოველთვის ძნელია. უმჯობესია ზუსტად აუხსნათ, როდის რა მიიღოს, რამდენი და როგორ და საერთოდ უმჯობესია თითოეულმა ჩვენგანმა ექიმებმა უფრო მეტი დრო დაუთმონ აი სწორედ ამ თემებზე საუბარს, ვიდრე გამოწერონ ბევრი წამლები და ამითი უფრო მეტი ზიანი მივაყენოთ. როგორც ორსულს ორსულობის პერიოდში სამწუხაროდ დღეს გვაქვს ამისი არაერთი მაგალითი, რომ ორსულს ძალიან ბევრი წამლები ენიშნებათ. ისევე ახალშობილობის პერიოდში ხდება. თქვენ ახსენეთ სწორი კვება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია სწორი ჰიგიენა, როდესაც სახლში ბავშვია, მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რასაც ქვია ჰიგიენის ყოველდღიური ჰიგიენური პროცედურების ზუსტად ზედმიწევნით ზუსტად შესრულება. ბატონო ყარამან, რამდენად მნიშვნელოვანი და რა უნდა გაითვალისწინონ მშობლებმა, როდესაც სახლში არის ბავშვი, რომელიც მუდმივად გარესამყაროს შეცნობის პროცესშია, მას ყველაფერი აინტერესებს და ბუნებრივია ამ შემთხვევაში უკვე დგება ჰიგიენის საკითხიც. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, როგორც კაპიტან რუსუდამმა თქვა მოწვევისათვის, შემთხვევით დიდი პატივია აჭარის საზოგადოების წინაშე გამოსვლა. სანამ ჰიგიენაზე ვიტყოდი, იცით, რამდენი სიტყვას კვებაზე ვიტყვი. მე მახსენდება მამაჩემის ლექციებში ერთი შესანიშნავი გამოთქვა ჰქონდა და რადიოშიც, ტელევიზიაშიც ხშირად ამბობდა, რომ დიდი ფრანგი პედიატრი მარფანიო საფრანგეთის მოსახლეობას ასე მიმართავდა და ასე უქნებოდა, რომ სოფლიოში ულამაზესი ქალებიო, ქართველი ქალებიო, ძუძუს აძლევენო ბავშვებსო და იმიტომაც ადიანო ამასეთი. მაგრამ ამას იცით, ყველა ასე ვთქვათ ავერსი აქვს, ხომ იცით და მე პატრიოტი კაცი ვარ, ყველანი პატრიოტები ვართ ისა, მაგრამ ქართულ ტრადიციებში ერთი ამხრივ ცოტათი უარყოფითი ტრადიციაც იყო. მე გულისხმობ ძიძიშვილობის ტრადიცია. აი გახსოვთ ხაკი აძბა, ეს გამზდელი ძიძიშვილებიც მეებზე უფრო ახლობლები იყვნენ ერთმანეთისათვის, მაგრამ ამავე დროს ეს გარკვეულად ცუდი მაგალითი იყო მოსახლეობისთვის. თუ თავადაზნაურობა თავის შვილებს ძიძებს ასდიდნენ, იგივე აკაკი იწერეთლია ვიყო და ისა ალბათ ძუძუს მიცემა ესაც ისე კარგი იყო. გესმით, ერთის მხრივ აი ამ ფენომენმა ძიძიშვილ კლასთა ბრძოლა პატარა დაარბილა. მაგრამ აი ბუნებრივი კვების, ასე ვთქვათ, სიხშირის მაგივრად ცოტა გაიშვიათება გამოიწვია. ეხლა ბრძოლა მიკრობებთან, ეხლა მნიშვნელოვანი საკითხია. ეხლა მიკრობებზედაც ვიტყვი და ეხლა რაც შეეხება სიმსუქნეს, იცით, ეხლა მეც მიდრეკილი ვიყავი სიმსუქნესთან, მთელი ჩემი ცხოვრება სიმსუქნეს ვებძვი, მაგრამ სულ ისევ მამაჩემის სიტყვები მახსენდება, ხომ იცი, ბიჭსო, განსაკუთრებით ნეკნები უნდა უჩანდეს. და აი მშობლების საყურადღებოდ მინდა გითხრათ, რომ მამაკაცური, ასე ვთქვათ, ჰორმონალური სპექტრის ჩამოყალიბებისათვის ცოტა ზედმეტი ჭარბი წონა არა, გოგონებში პირიქით. ცოტათი წონა, ცოტა მეტი უკეთესია და ბიჭებში არავითარ შემთხვევაში. და იგივე დიაბეტზე, ესე იგი დიაბეტის მიზეზი მეტაბოლური სინდრომი აჭმევდა, ამჭმევენ და გახსოვთ ერთი რუსი მწერალი იყო, ლოვლეპისკარი გრუზიო და დაგვცინა და გაგვათახსირა, მაგრამ ზოგიერთი რამე კი იყო, ეწე ჟირ
грузины со своими жирными гогиями. ეს თავშენ სუქნები არიანო და ისა. ეხლა მდგომარეობა გარკვეულად გამოსწორდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეც ფრიად საგულისხმო მომენტია. ეხლა ჰიგიენის თვალსაზრისით და როგორ უნდა მოიქცეს ოჯახია. მე პირველს ვიტყოდი, იცით, პირველ რიგში ყველა ჰიგიენაზე უფრო მნიშვნელოვანი არის ოჯახმა უნდა იხაროს და ემოციური გარემო უნდა იყოს ბავშვის გარშემო, ხომ იცით, ალერსი უნდა იყოს, მეტი სითბო უნდა იყოს ისა. ეხლა მეორე სულ ამას ვლაპარაკობ და ამას წინათ რაღაცა იმაში იყო მშობელი ჯი თუ რაღაცა ჩემთან ინტერვიუ სიჯან სახეზე ცივი წყალი და ცივი შხაპი და ერთი ჩემი ავანტყოფი ახლა უკვე დიდია ფიზიკოსია ამერიკაშია და იმალ მომწერა წერილი მე ბატონო გიო ბავშვების სწავლება ისე გრძელდებაო ცივი წყლით სამწუხაროდ არ გრძელდება იცით აი მე მშობლების საყურადღებოდ მინდა ვთქვა საზოგადოების ახალგაზრდების საყურადღებოდ რომ უცნაური ამბავი არის აი მშობლებზე ვიტყვი რომ მზად არიან უძვირფასე სიწამლები უღიდონ და ის მარტივი რამ რასაც ქვია გაკაშება იმას აკეთებ. ამას წინათ მომიყვანეს ბავშვი 12 თუ 13 წლის ბიჭი იყო, ბეხლეწა ისეთი და სულ ავათ არისო და ისე ვკითხე კი, მაგრამ ხელფის ცივი წყლით ბანთ მეთქი თუ თბილი გვეწოდებაო პატარა არისო და ისა შეიძლება. 13 წლის ბიჭი რკინას უნდა ხეჭავდეს ცივი შხაპი და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი იწყება სიცოცხლის პირველსავე დღეებიდან. აი პრაქტიკული ამბავი, ხომ გვიწერია ყველგან 37 გრადუსიან აბაზანაში, სწორია, მაგრამ აბაზანის შემდეგ ოდნავ გრილი წყალი გადავაბლოთ ფეხებზე. ეს უკვე პირველი ნაბიჯია გაკაშების. ხელპირი აუცილებლად ცივი წყლით. მე ცოტა დრო რომ გავა, თანდათანობით ტემპერატურა, აბაზანის ტემპერატურა შევამციროთ. გახდეს უკვე არა 27, არამედ 36, 35, ახლა პირდაპირ გაყინულ წყალში, რა ქვია, ნულოვან წყალში ცხადია და მაგრამ ასე ერთი 5 გრადუსი დაბლა რომ დავწიოთ, ესეც უკვე დიდი ამბავია გაკაშების თვალსაზრისით. შემდეგ ოთახში აი ზოგჯერ მოდიან მე პრაქტიკოსი ექიმი ვარ და მოდიან და ცუდად ძინავს. მე შეკითხვას მივცემ ხოლმე მაშინაც გარეთ შესანიშნავზე აღჩობთ მეთქი ბავშვს. ფანჯრები დადასულია. იხჩობა ბავშვი და ზოგიერთი იტანს კი რომ მეტნაკლებად ახუთულობას და ზოგიერთი ბავშვი არ იტანს. ფანჯარა უნდა გავახოთ. ადამენ გვიშლის თბილად ჩავაცვათ, აი მხოლოდ აი ეს უჩანდეს, მაგრამ ჰაერი უნდა იყოს ცივი. ტემპერატურაზე როცა ლაპარაკობენ 21 გრადუსი ოთახში ეს სიცოცხლის პირველ დღეებში და პირველ კვირეებში. მე განიავება, უფრო განიავება და სამწუხაროდ ოპტიმუმი 19 გრადუსი არის, 18 გრადუსიც არის. რაც უფრო შეჩვეული იქნება. მე გარეთ გაყვანასე, იცით, უცნაური ამბავი ერთხელ მახსოვს, სკოლაზე რომ იყო, ხომ იცით, ახლა სკოლას ხან 1 სექტემბერს იწყებენ, ხან 10-ში, ხან 17-ში, მე ჩემს ახალგაზრდობაში 1 სექტემბერი კანონი იყო და ყველა ვიწყებდი და ერთმა მაშინ მთავრობაში იყო, ჩვენთან ცხელაო, რაღა უქნია მეთქი აფრიკას, იქ სულ ცხელა, აწავიყვანოთ მეთქი სკოლაში. ამიტომაც შეხედეთ აი ჰიგიენის ელემენტები, გაკაშება და ჰაერით სარგებლობა, გარეთ გაყვანა. გესმით ბავშვი, გარეთ უნდა. ანუ გაკაშება ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი. ეს არის უმნიშვნელოვანესი ფაქტორი ჰიგიენის. და რაც შეეხება ახლა კვებას დაუბრუნდეთ ისე, აი როგორ უნდა იკვებებოდეს ბავშვი, მოთხოვნილების მიხედვით თუ აუცილებლად გარკვეული საათობრივი რეჟიმის დაცვა? მოგახსენებთ ერთი წუთით ბატონი გიამ ახლა ტემპერატურულ რეჟიმთან და ჰაერთან დაკავშირებით არ შემიძლია ეს არ ვთქვა, იმიტომ რომ ხშირად როდესაც ჩვენ ვწერთ ბავშვებს სამშობიაროდან გარკვეულ რჩევებს ვაძლევთ და კი მაგრამ ექიმო 40 დღე როგორ უნდა გავიყვანო მეუბნებიან ხოლმე და მინდა მოსახლეობას აი ერთხელ კიდე განვუმარტოთ ეს საკითხი რომ 40 დღე ჩვეულებრივ არ გაყვანა კი არ იგულისხმება 40 დღე ეს ის პერიოდია ბავშვისთვის როდესაც უმჯობესია რომ არავინ ზედმეტმა ადამიანმა არ ნახოს და მისი მიკრობები კიდე არ დატვირთოს იმ ახალი მიკრობები ჩვენთან ხდება პირიქით. ჩვენთან 40 დღე ჩაკეტილია ბავშვის სახლში და სწორედ 40 დღე მოდის მნახველები და უსათომ ყველამ უნდა ნახოს ბავშვი და ყველამ რატომღაც უნდა მოეფეროს და რაღაცა უთხრას. თითეული ახალი მოსული ადამიანი არის მისი მიკრო გარემოთი, რომელიც დამატებითი დატვირთვაა ბავშვისთვის. ის ჯერ მიჩვეულია მხოლოდ დედის
გარემოს. შემდეგ ერჩევა მისი ოჯახის გარემოს და ამ დროს მოდის უამრავი ხალხი, სულ ერთია ეს ზამთარი იქნება თუ ზაფხული, იმ ჩაკეტილ ოთახში და უსათოდ ზუსტად 40 დღემდეა სურვილი რომ ყველამ ნახოს და მოითავოს თავისი ვალი. და გარეთ გაყვანაზე სამიერად მინდა ჩაგერთოთ ახლა ხმობა, მაგრამ ნამდვილი ამბავი არის. ახლა უცხო ხალხის ესე იგი ბავშვი რომ დაიბადება, ოჯახმა უნდა იხაროს, თოფმაც უნდა გაისტოლოს და ყანწიც უნდა დაილიოს. ახლა ალკოგოლის მომხდარით ჩავთვლით, მაგრამ ზომიერად და გარკვეულ მომენტებში და ერთიც არის. აი პატარებს ვეუბნები ბავშვს სახეში არ უნდა აკოცოთ. კოცნისათვის კეფა არის, ზურგი არის, კისერი, ტაკუნები არის, მაგრამ სახეში კოცნა ბავშვის საშუალება და შობლებმაც არ უნდა აკოცონ და ნამდვილი ამბავია კაპიტულუსი და ბატონი ირაკლი და ასე ვუყვები პაციენტების, ესე იგი ბავშვი, პატარა ბავშვი, мама, დედა და სიდეტე, ესე იგი დედა და ვეუბნები კოცნა და ბაპატიო ქალბატონებმა და სიდეტე ამბობს და ასე ხელი იქნება. აი ჩემი სიძეო ბავშვს სულ კოცნისო. გამეცინა ქალბატონო, თავის შულს თუ არ აკოცნა, ის უნდა აკოცნოს, მაგრამ სახეში ნამდვილად არ უნდა აკოცნოს. ძალიან თუ კაცება შეგაწყვეტი. ეს ასე სუჩი დასაჯა. ხო, დასაჯა, ჩაუშვას, თქვა ჩაუშვას. დაუბრუნდეთ ისე კვების საკითხს, აი საათობრივი რეჟიმი რამდენად მნიშვნელოვანი ხარ. აი ხა რაც შეეხება კვების რეჟიმს და საათობრივს. პირველი თვის ბავშვი, სანამ ადაპტაცია ხდება დედისა და ბავშვის და რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში უნდა აუხსნათ ყველა დედას, რომ ეს არის აუცილებელი, არ არის აუცილებელი საათობრივი რეჟიმი. ანუ შეიძლება ბავშვი როგორც მოითხოვს, ისე მისცეს დედამ ძუძუ. იმიტომ რომ სწორედ ეს პერიოდია, როცა ისინი ეჩვევიან ერთმანეთს. როდესაც ეს ადაპტაციის პერიოდი გაივლის, თვისგან უკვე შეიძლება, რომ აი ეს სტერეოტიპი იმისა, რომ აი როცა მოუნდება ბავშვს, იმიტომ რომ თუ წონაში მატულობს, თუ ზე უკვე საკმარისი აქვს, თუ დრილები ისე კარგად გაიხსნა, რომ კარგად გამოდის ეს რძე და ასე შემდეგ, ეს უკვე ის პერიოდია, როდესაც შეიძლება, რომ ბავშვმა გარკვეული საათები დაიცვას. ანუ ეს ყველაფერი ძალიან ინდივიდუალურია. ზოგან შეიძლება აი ესე განუსაზღვრელი საათებით მივცეთ, ზოგან თუ თავიდანვე მეორე და მესამე ბავშვია და თავიდანვე ბევრი მოდის ეს რძე და რაღაცა, იქ შეიძლება საათობრივი დავიცვათ. მაგრამ უმჯობესია, აი მთავარი ის არის, რომ დედამ ამ დროს სწორად იკვებოს. და ძალიან მნიშვნელოვანია კვებასთან დაკავშირებით, მინდა შევჩერდე აი ესეთ საკითხზე, რასაც გარდა იმისა, რომ სწორად უნდა იკვებოს, რას ნიშნავს ეს სწორი კვება? სწორი კვებაა მაშინ, როდესაც დედა იკვებება ისეთი საკვებით, რომელიც არავნებს მას, მის ჯანმრთელობას და ბავშვს. ეს არის ძირითადად ბავშვის კვება პირველ რიგში დედის კვებიდან იწყება. აუცილებლად. დედის სწორი კვებით, აი ხშირად ვეკითხები ხოლმე დედებს, რომ აი მოდიან და ამბობენ, აი შემი მცირდა ძუძუ აღარ ამაქვს და რა ვქნა როგორ მოვიქცე, უნდა დამინიშნოთ რაიმე დამატებითი საკვები. მაშინ ვეკითხები, როგორ იკვებებით? კარგად ვიკვებები ჩაის სვამ და ბულიონს სვამ. აი ეს არის პასუხი. ჩაი და ბულიონი ეს არ არის დედის საკვები. დედას აქვს თავისი რაციონი, სადაც აუცილებლად შედის მოხარშული ხორცი 200 გრამი. პირდაპირ შემიძლია ესე ჩამოვთვალო. იგივე მაგრად მოხარშული კვერცხი, რომელიც საკმაოდ დიდხანს უნდა იხარჯოს, თუ მისი ეზოსი არ არის და საკუთარი. შემდეგ და დავუშვათ ხაჭო, ანუ ცილებს ჩამოვთვალე ახლა მე გაგებ ვამბობ ასე და არა კალორიებს დავუშვათ, რომ ამდენი კალორია, იმდენი კალორია მოსახლეობისთვის გაუგებარია. უმჯობესია ჩვენ გავაგებინოთ, რომ ცილები, ანუ არის ნუტრიციოლოგიაში ესე იყოფა, ხო? მაკრონუტრიენტები, ცილები, ცხიმები, ნახშირწყლები და მიკრონუტრიენტები. ანუ ის რაც ჩვეულებრივ არის მიკრო დავუშვათ იგივე ხილი და მიკროელემენტები და ასე შემდეგ ბოსტნეული. და ყველაფერი ეს პრაქტიკულად უნდა იყოს ძალიან დაბალანსირებული. და რაც თავარია, მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, ხშირად ვეკითხები ხოლმე, წყალს სვამ თუ არა. და მეუბნებიან, როგორ არა სვამ წყალს, როდის სვამ და რამდენს. და რამდენს და ჭამის დროს და ჭამის შემდეგ. აი კატეგორიულად არ შეიძლება ეს. დღეს მოგეხსენებათ მედიცინა დინამიური მეცნიერება, ბევრი რამე იცვლება და ჩვენ ვღებულობთ ახალ ინფორმაციებს, რომელიც მაქსიმალურად უნდა მივაწოდოთ ჩვენ მოსახლეობას და მე სულ ვამბობ, რომ ექიმებმა რატომღაც ავიღეთ აი ეს მომენტი მაქსიმალურად, რომ მოусმენთ, გამოვწერთ წამალს და გავუშვებთ.
მაქსიმალურად მე ძალიან ახალგაზრდა ექიმები არიან ჩემთან ერთად და დამერწმუნებიან რომ თითქმის 40 წუთზე მეტი საათი უნდები თითო ბავშვს. იმიტომ რომ დედას გავაგებინო ძალიან ბევრი რამ ის სიახლეები რაც მინდა. იმიტომ რომ თუ მას მე არ დაველაპარაკე, არ გამოვკითხე ყველაფერი და არ დაველაპარაკე იმ სიახლეებზე, რაც მინდა რომ იცოდეს, სხვაგვარად ვერ გამოკეთდება ის მდგომარეობა, რაც კონკრეტულ პაციენტთან არის გამოსული. და რაც შეეხება მედიკამენტს, ამას წინათ მეუბნებოდა ჩემთან ახალგაზრდა ექიმი, რომელიც მუდმივად ჩემთან არის, მეუბნებოდა, ქალბატონო რუსუდანო, აი უკვე მარტის მერეო თქვენთანა ვარო და სულ 5 ჯერ დანიშნეთ ანტიბიოტიკიო და არც ისე ცოტა იყო ეს ბავშვები. ესე იგი შეიძლება რომ მედიკამენტების გარეშე გამოხვიდე, თუ სწორად მოუვლის, სწორ კვებას და სწორ მოვლას ასწავლის, საერთოდ არ გჭირდება იქ მედიკამენტები და იგივე ჰაერზე გაყვანას და ასე შემდეგ. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუმცა რაც შეეხება აი ახლა თუ გნებობთ კითხვას ასვით, მაგრამ მინდა აი წყალთან დაკავშირებით მინდა დავასრულო ეს თემა. იმიტომ რომ ეს მთელ მოსახლეობისთვის საჭიროა. ეს ეხება ყველას, ეს ეხება ყველა მოზრდილ ადამიანს და განსაკუთრებით ორსულსა და მეძუძურს. ყველა ტოქსინი ჩვენი ორგანიზმიდან წყლის სწორი მიღების საშუალებით გადის. და მინდა აი იაპონელების ახალი გამოკვლევის შედეგები მოვახსენო მოსახლეობას. აი რას გვთავაზობენ ისინი. თითოეულმა მოზრდილმა თურმე ჩვენ უნდა მივიღოთ წყალი ჩვენი წონა გაყოფილი 9-ზე. იმდენი ჭიქა. ესე იგი თითოეული ჩვენგანის წონა გაყოფილი 9-ზე. დაახლოებით გამოდის 2-2.5 ზომიერი წონის მქონე ადამიანში, ხო? და უფრო დიდი წონის მქონე ადამიანებში 3 ლიტრა და ასე შემდეგ. ეხლა როგორ უნდა მივიღოთ ეს? ძალიან მნიშვნელოვანია. ეს უნდა იყოს, ესე იგი, დილას უზმოზე უნდა დავლიოთ თურმე 4 ჭიქა წყალი. 4 ჭიქა უზმოზე, სანამ კბილებს გამოიხეხავდე მანამდეც კი. ამ 4 ჭიქის შემდეგ 45 წუთის შემდეგ შეიძლება მხოლოდ რომ ისაუზმო და რაც შეეხება მეძუძურ დედას, ყველა დედას ყოველთვის ურჩევ და ეს უკვე დიდი ხანია ვცდილობ რომ აი ეს მომენტი დავიცვა და დაბრუნებაში წასული ძუძუს გაპარული რძის დაბრუნებაში ძალიან უწყობს ხელს, როდესაც წყალს მიღებიდან 45 წუთში თვითონ დედა მიიღებს და მისი კვებიდან 45 წუთში მისცემს ძუძუს ბავშვს. ანუ სწორედ მაშინ უკვე ის საკვები იმ კვებაზე რაც დედა მიიღო, უკვე არის დედის რძეში. ძალიან საინტერესო ქალბატონო, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია ესეთი ფაქტორი, როგორც არის ახალშობილის და ბავშვის ჩაცმულობა, თუმცა ჩვენ მცირე პაუზა გვაქვს, რომლის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. სულ მან გადაართოთ დაგველოდეთ. ჩვენ ისევ დაგიბრუნდით და ვსაუბრობთ თემაზე ბავშვის კვება და ჰიგიენა. ნახოთ სიუჟეტი შემდეგი სტუდიაში გავაგრძელებთ საუბარს. ჰიგიენა ბავშვის ჯანმრთელობის საწინდარია, ეს ყველა მშობელმა უნდა გაითვალისწინოს. ბავშვის ჰიგიენის ცნება მოიცავს სხეულის მოვლის ღონისძიებათა კომპლექსს, გაკაჟებას, აგრეთვე ბავშვის ოთახში კომფორტული ტემპერატურისა და ტენიანობის შენარჩუნებას. ბავშვის ჰიგიენისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რამოდენიმე კომპონენტი. პირველ რიგში ეს არის ხშირი ხელის დაბანა ბავშვის მომლელის მიერ. ხვილის ჰიგიენა, ყურის ჰიგიენა, თვალის ჰიგიენა და პირის ჰიგიენა ასევე მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანია სასქესო ორგანოების ჰიგიენა, როგორც ვაჟებში, ასევე გოგონებში და გარდა ამისა, აუცილებელია, რომ ბავშვი დავიცვათ ინფექციებისაგან, იმუნიზაციის სწორი ჩატარება და კონტაქტების შეზღუდვა დაავადებულ პირებთან. აუცილებელია ბავშვის ოთახის რეგულარული განიავება არანაკლებ 4-5 ჯერისა დღეში, თითო ჯერზე 10-15 წუთის განმავლობაში. განიავებისას ბავშვი უნდა გამოიყვანოთ ოთახიდან. თუ ამის საშუალება არ არის, მაშინ ისე მოვათავსოთ, რომ ჰაერის ნაკადი პირდაპირ აღხვდებოდეს ბავშვს. ბავშვის ოთახი აუცილებლად უნდა იყოს ნათელი და მზიანი. უნდა ნიავდებოდეს დღეში 3-4 ჯერ მაინც. რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს დატვირთული მრავალგვარი ავეჯით და სხვა საგნებით, რათა ბავშვს კონდეს სივრცე
და აუცილებლად უნდა ლაგდებოდეს ველი წესით მინიმუმ 2-ჯერ მაინც, მაგრამ აუცილებელია ძილის წინ დალაგდეს ველი წესით. პატარას დასაბანად დროს სწორედ შეარჩიეთ, ისე რომ არც ახალი ნაჭამი იყოს, არც მშიერი და არც ეძინებოდეს. სასურველია რომ პატარა საბავშვო აბაზანებში დაბანოთ, რომელსაც პერიოდულად დაასუფთავეთ სპეციალური წესით და მიკრობებისგან დაიცავთ. ახალშობილის ბანაობა ხდება კვირაში, აუცილებლობას წარმოადგენს 3-4ჯერ ბანაობა, თუმცა შეიძლება ყოველდღიურადაც რო დაიბანოს ახალშობილი. ოთახის ტემპერატურა უნდა იყოს 22-24 გრადუსი, ხოლო წყლის ტემპერატურა უნდა იყოს სხეულის ტემპერატურაზე 1 გრადუსით მეტი. ახალშობილის სხეულის ტემპერატურა არის 26.5-დან 27.5-მდე და 27 გრადუსის წყლის ტემპერატურა უნდა იყოს. თუმცა ახალშობილის ყოველდღიური ბანაობა თუ კი არ იქნება, ყველა დეფეკაციის შემდეგ აუცილებელია მისი ჩაბანა, გოგოების დაბანა, გოგოები იბანება წინიდან უკან, ხოლო ბიჭები უკნიდან წინ არ მოხდეს ჩვეულებრივად განავლოვანი მასების დაბინძურება სასქესო ორგანოების. ჰიგიენური პროცედურების ჩატარების შემდეგ კონსულტაცია უმჯობესია ოჯახის ექიმთან გაიაროთ, რათა თავიდან აიცილოთ არასასიამოვნო გართულებები. აგრძელებთ საუბარს სტუდიის სტუმრებთან. ბატონო ყარამან, მნიშვნელოვანია ასევე ჩაცმულობა ბავშვის. როგორია თქვენი რეკომენდაცია და ასევე ქალბატონ რუსთან შეეხო თემას ანტიბიოტიკებთან დაკავშირებით, შემდეგი კვირა ანტიბიოტიკების მსოფლიო და აი ამ საკითხიც ალბათ მნიშვნელოვანია. კი, შევეცდები მაქსიმალურად ასე ვთქვათ, კონკრეტულად ვუპასუხო. პირველ რიგში ძალიან მენიშნა და ძალიან მომეწონა ქალბატონი რუსუდანის ნათქვამი, რომ ანტიბიოტიკებს ნაკლებად ნიშნა. მე ჩემს გამოცდილებასაც გეტყვით, ერთი ფარმაცევტული ბიზნესის ერთ-ერთი წარმომადგენელთან ვიყავი და გავსინჯე ბავშვები და უთხარი, კი მესმის, თქვენი ბიზნესი წამლებია, თქვენ შვილებს ცოტას დაუნიშნავ, მეთქი, გაეცინა, მაგრამ არაფერი ასტო. ეხლა ანტიბიოტიკებზე ბრძანეთ. ანტიბიოტიკების ცოდნის ამაღლების დღე არის 18 ნოემბერი. 18 ნოემბერი მთელ ევროპაში ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის და რა თვალსაზრისით იცით, ფლემინგი გახდათ. ინგლისელი მეცნიერი, შოტლანდიელი იყო, მაგრამ ინგლისში, ერთი და იგივეა დაახლოებით და ნობელის პრემიაც მიიღო, ყველაფერი პენსილინი აღმოაჩინა და ფაქტიურად მილიონობით ადამიანი გადაარჩინა. მე შემდგომი ანტიბიოტიკები რაც არის ფლემინგის არა ეხლაც კარგია ანტიბიოტიკი უწყინვალესი წამალია აბა ანტიბიოტიკის გარეშე მე როგორც ექიმს და ჩემ კოლეგების დამეთანხმებიანთა ისა მაგრამ ერთი ამბავი არის იცით ჯერ კიდევ აი ფლემინგი ამბობდა ჯერ კიდევ მისი ციტატა ვნახე ახლა ხანს მოხსენება მქონდა ამის თაობაზე მხოლოდ იქ უნდა დამნიშნოთო სადაც ვჭირდება რა ხდება იცით აი მინდა მოსახლეობის გასაგონადაც და კოლეგების გასაგონადაც თქვა რომ საშინელი ეპიდემია მოდის ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტობის. ესე იგი მე ჩემი გამოცდილებიდან უკვე ჩემი ასაკის სიმაღლე და შემიძლია თუ მე რომ ახალგაზრდა ექიმი ვიყავი ბატონებო უბრალო პენიცილინი ნებისმიერ პნევმონიას ვარჩევდით. ეხლა პენიცილინი კი არა უძვირეს ანტიბიოტიკებს ნიშნავთ, კვირაობით ნიშნავთ, ზოგჯერ თვეთა ძლიერობით გამოდის მდგომარეობიდან. რატო? იმიტომ რომ ეს მიკრობები შეეჩვენა ამ ანტიბიოტიკებს. ეხლა რისი გაკეთება შეიძლება? ნუ დავნიშნავთ ანტიბიოტიკის იქ, სადაც საჭირო არ არის. ეხლა მე თვითონ მეზარება ამ რეცეპტის წერა, განმეზარება, მაგრამ ძალიან სწორი ამბავი არის. სწორი ამბავი არის, იმიტომ რომ აი დამეთანხმებით ხარ. იმიტომ თვითონ მშობელი მიდიოდა ეს მომეწონა ისა 2 კვირის წინ მივეციო და მომეწონა ერთი 2 კვირის წინ რომ მიეცი არ უნდა მისცეთი 6 თვე არ შეიძლება იმავე ანტიბიოტიკს. ესე იგი პირველ რიგში არ შეიძლება დანიშნო უკაცრავად ასეთ ჟანგო უპრაგონოთ დასავლეთში იციან უპრაგონოთ მიცემი. მეორე ამბავია თუ დაგინიშნეს ანტიბიოტიკი, ნუ შეწყვიტა ზოგიერთ მაგრამ იცის, იცით, მშობელმაც იცის, რომ არიქა კარგად არის და 4 დღეს მისცემს და მე შეწყვეტ. ჯობია სულად დაიწყო და თუ დაიწყეს სრული დოზით. მე არ შეიძლება პატარა დოზით. ყველაფერს თავისი ინსტრუქცია აქვს, ის გამოთვლილია, ის ისე კი არ არის. ეს არის გარკვეული ნაბიჯები და მისტრება ეს რეცეპტის ინსტიტუტის ამოქმედება. ამ თვალსაზრისით, მაგრამ კოლეგებსაც ვეთქვი, რომ კოლეგებიც ცოტათი ზედმეტად ნიშნავენ ანტიბიოტიკებს, ხო ვიცი? ძალიან ჩვენებები არის ახლა აქ ფართო იმაში არ არის სალაპარაკო, მაგრამ მშობელსაც ვეუბნები, რომ არიქა ყელი წითელიაო და ანტიბიოტიკი მივცეთ, რამე არ გართულდესო, არ შეიძლება ასე. იმას აქვს პირდაპირ ჩვენება და ქალბატონმა რუსიკომ თქვა, დიდხანს უნდა ველაპარაკოთ, ვასწავლოთ, იმიტომ ყოველი ვიზიტი მშობლისა და რომ ელაპარაკები ეს მისი სწავლებისთვის უნდა გამოიყენო. და კიდევ ერთსაც ვიტყვი, ანტიბიოტიკებთან შეიძლება არ იყოს დაკავშირებული, მაგრამ მაინც ძალზე მნიშვნელოვანი არის, თუ ქართულ მედიცინას რამე საამაყო აქვს, ერთ-ერთი უდიდესი გამარჯვება ქართული მედიცინის ეს არის ბაქტერიოფაგი.
რომელიც აბსოლუტურად უვნებელი არის, ძალიან ხშირად ეფექტური და ანტიბიოტიკების რეზისტენტობის წინააღმდეგ შესანიშნავია. და ბაქტერიოფაგის ინსტიტუტი საკმაოდ მძლავრად არის 1923 წლიდან პირველი მსოფლიოში. და ბატონო ყარამან, ბოდის შეგაწყვეტეთ, მაყურებელი გველოდება, პასუხოთ კითხვას და გავაგრძელოთ. გაწყდა კავშირი. ეხლა ჩაცმულობაზე ბრძანეთ. კი ბატონო, ეს აუცილებელი. ეხლა ჩაცმულობაზე არაფერ მოგიწყდება. შემოვიდა შეკითხვა თუ არა ჩემს? არა. ეხლა ჩაცმულობაზე იცით ძნელია როგორ ჩავაცვლათო ბევრი და იცით ისე უნდა ჩააცვა როგორ გითხრათ იცით ასეთი გამოთქმა რომელიღაცა კინოში და სკარამუში იყო ესეთი აი ბეღურას ხელში რომ და თუ მაგრა დაიჭერო დაიხჩობაო და თუ ისეთ არა გაგიფრინდებაო. იცით ეხლა ძნელი სათქმელია როგორ უნდა ჩააცვა და ასეთი ძველებური მეთოდია ორი თითი ასე უბეში უნდა ჩავყო თუ ნამიტანი ცხელია ცხელა და თუ ცივია ცივა ისე მეორე ამბავი არის ხალხური და აპრობირებული. ხალხური აპრობირებული. მეორე ამბავი იცით არის სავზე მნიშვნელოვანი. ფეხების მიტყუპება ეხლა უკვე ესე აღარ აცმება, მაგრამ ზოგიერთს აქვს, არიქა ფეხები სწორად კონდესო და შეუკრავენ. პირიქით, ფეხები უნდა იყოს მაქსიმალურად დაშორებული. ფეხი უნდა მოძრაობდეს, სახსარში უნდა მოძრაობდეს, ეს მეჯბაძაყის სახსრის განვითარებასაც ხელს უწყობს და მონელებასაც უწყობს, გაზების გამოსვლასაც ანელებს და ისა. ხო ხედავთ, აი ასეთი ნიუანსები. ხო, თავის რაღაც გარკვეული რეკომენდაციები რომ ბავშვის შეკვრას მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძილის დროს უნებლიე გაღვიძების მომენტიც აღარ არის, თუ ეს იმდენად თანამედროვე შეხედვით ბენჯბაძაყის განვითარება უძიელოა. ბენჯბაძაყის ისა თავისუფლად და მაპატიონ ხომ იცით ახლა ჩვენ ძალიან ისე არ გვიყვარს ოდესაც შორეული მასე, აი აკვანზე მინდა ვთქვა, საბედნიეროდ საქართველოში ძალიან გაიშვიათ და აკვანი. გაიშვიათ და ახალ იყენებენ და აღჭირდება და რატომ უნდა ვიცოდეთ რომ აკვანი ეს ჯერ ერთი ქართულიც არ არის მონღოლების მიერაა შემოტანილი, მაგრამ ჩვენიც რომ ყოფილიყო რაც კარგია და თუნდაც ხისი იყო უნდა შემოიღო და რაც ცუდია თუნდაც შენი იყოს მუზეუმში შეინახე და ნუ გამოიყენე. გასაგებია ხო და აკვანი ეს ბევრი მავნე მხარე აქვს. მე ვლაპარაკობ კეფის გაფრთხილება გულმკერდის გახსოვთ აი თვალის მოტაცებაში არის რომ თარა შემხვალსო ქონდაო ნამდვილი თავადიშილური გულმკერდიო ფართო და ბრტყელი. არაფერი თავადიშილური არ იყო. ეს არის აკვანი და რახეთი. ძვლები რბილი, აკვისაგან არტახები, ბრტყელი გულმკერდი, რომელშიც ტუბერკულოზიც უფრო იოლად ვითარდება, ფილტვების ანთებაც და 1000 გვარი. მოკლედ აპნის garaში თავისუფალი ძველი. რა საკვირველი მაყურებელი მოგესალმებით. აბა თავისუფლება. გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო ყარამან. კითხვა მაქვს ერთი თუ შეიძლება ბავშვთან დაკავშირებით წვამდელ ბავშვმა დღეს კვირაში რამდენჯერ უნდა მიიღოს ბულიონი და პური როდის შეიძლება? ისა ეხლა ასე გეტყვით. რაც შეეხება ბულიონის თაობაზე, იცით მე ვერ აგიგძალავთ ბულიონის მიცემას, მაგრამ ჩემს პაციენტებს არ ვუჩვევ იცით ბულიონის მიცემას. დამატებითი კვების ელემენტი. არა, დამატებითი კვებაზე ლაპარაკი რომ ხონსის. თუმცა რაღაც გარკვეული ავტორები ნუტრიციოლოგიის მიღებულია რომ 6 თვემდე საერთოდ ზოგადად ეს იცით ბუნებრივი კვებაზე ამასაც ვიტყვი და პულზედაც ვიტყვი. ბუნებრივი კვება მასეთია 6 თვემდე ძირითადად ძუძუ. ნუ კაი 5.5 თვე, მაგრამ ძირითადად ძუძუ. 5.5 6 თვიდან 1 წლამდე ძუძუ და დამატება. 1 წლის შემდეგ ძუძუ ეს არის ჩასაკოკლოსინებელი. ეს არის კამფეტი. თუ აქვს დედას შესაძლებლობა და ბავშვი თხოვლობს, ნუ წავართმევთ სიამოვნებას. ეს იმუნიტეტი, ინტელექტის განვითარება, ბევრი კვლევებია და ეხლა რაც შეეხება პური დაახლოებით ალბათ 9-10 თვიდან, თორემ მანამდე ეხლა პური ცოტათი არის. აუცილებლობაც არ არის. აუცილებლობა. ტონის მიხედვით უნდა განისაზღვროს. და მე ერთნამესაც ვიტყოდი, იცით, აი საკვების თვალსაზრისით, აი დედის დიეტაშიც, აი ხაბატონდუსიკო ამბობდა, მე ვლაპარაკობ ძალიან მკაცრად, ხომ ვიცი და მაშინ ათვე ყურადღებით მისმენენ, უგძალავ, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ვეუბნები ალკოჰოლის მიღება. იმიტომ მცირე რაოდენობაც კი გადადის ძეში და ბავშვის ტვინზე მოქმედება. დანარჩენი ყველა დედამ გაიგონოს, ყველაფერი შეიძლება ოღონდ საღიაზრიდან გამომდინარე და რაც თავარია, ყველა ახალი საკვები ნელ-ნელა უნდა დავიწყოთ. სანამ მეძძურობის ბრუნვა არა მარტო მუსტატყოფნის პერიოდში, არამედ მის შემდეგაც აუცილებლად ნელ-ნელა, მაგრამ პრინციპში განსაკუთრებული აკრძალვები არ არის. თუმცა ერთი კი არის, ახლა ლოგიკა არის ელემენტარული, შოკოლადი მიირთვა დედამ ერთხელ, მეორედ გამოაყარა. ვუთხარი ნუ მიიღებ, გავიდა სამე, კიდევ მიიღო, კიდო გამოაყარა და აქ უკვე ახლა მე რისი გაკეთება ძალბიც ეს უკვე ელემენტარული ლოგიკის ელემენტები.
ჩვენ კიდევ ერთი ზარი გვაქვს და გავაგრძელოთ. მოგესალმებით. ბავშვის ხმა ისმის მშობლის ზარი. მოგესალმებით, ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობათ, ხალხო. რამდენად ვიზან შეწყვეტილია 2 წლის ბავშვისთვის პამპერსი. მოგესალმებით, გამარჯობათ. ისმის თქვენი კითხვა, გავიგეთ. მადლობთ. რამდენად ვიზან შეწყვეტილია 2 წლის ბავშვისთვის პამპერსი. გავიგეთ, ალბათო. მადლობთ კითხვისთვის. ეხლა რას გეტყვით, იცით პამპერსის თაობაზე? მე თხილი კაცი ვარ და ასე ვთქვათ, პლუსიც უნდა ვთქვათ და მინუსიც უნდა ვთქვათ. პამპერსმა რევოლუცია ქნა ბავშვის მოვლაში. ჩემს ახალგაზრდობაში ყველა ბავშვი ჯედედებს ხომ დაეხმარა და სულ გამოყენებიანები იყვნენ ბავშვები. სულ. ზოგი პამპერსი ახლა. არა, ეხლაც იწვევს ზოგჯერ პამპერსი ალერგიას ისა. ეს კარგი არის ნამდვილად, მაგრამ ერთი მინუსი არის, ერთი ნებელობითი მოშადვა უკვე 2 წლის ბავშვმა უკვე უნდა ნებელობითი მოშადვა და ერთ ამბავსაც ვიტყოდი, იცით, და ამიტომაც განსაკუთრებით ბიჭებში. მამაკაცის სასქესო ორგანოებს ცოტა სიგრილე უყვართ. გესმით, ეს 1 გრადუსის ტემპერატურის მატებაც კი უკვე სპერმატოგენეზის დაქვეითება. აი, გარკვეულად მე მახსოვს რაღაცას წერდი, ვიღაცას შრომა მომიტანეს, რომ არაონთლად მასე არ არის. ამიტომაც თუ არის შესაძლებლობა განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში ისა, ხშირად უპამპერსოდ იყოს ბიჭზე ვლაპარაკობ განსაკუთრებით. გოგოსედაც, მაგრამ გოგოზე იმდენად მნიშვნელოვანია რა, ბიჭზედაც. ამიტომაც ისე ვლაპარაკობ, მე კი არ გამოვდივარ პამპერსის წინააღმდეგ, მაგრამ მაინც განსაკუთრებით ბიჭებში ცოტა ზომიერება უფრო იმათ იყოს პამპერსის გარეშე და მე ისიც მინდა გაგახსენოთ რომ არსებობს პამპერსთან დაკავშირებული დერმატიტი, ალერგიული ზოგჯერ სხვა პამპერსი უნდა გამოვიყენოთ 1, 2, 3, ისე ვლაპარაკობ, კარგია, მაგრამ რაც მალე მოვცილდებით ჯობია. განსაკუთრებით ბიჭებში. და ხალბატონოს საინტერესოა ასევე რა საკიდან არის დასაშვები ცხოველური პროდუქტების ან რძის და რძეს და მაწონის მიღება, ის როდის შეიძლება ჩავთოთ რამდენად აუცილებელი. გასაგებია რომ ეს უცხოცილა, რომელიც ადამიანისთვის ცოტა რთულად გადასამუშავებელია, მაგრამ მაინც ასარგებლოა. აი როდის შეიძლება? ნუ როგორც ვთქვით, 6 თვემდე ექსკლუზიურად ძუძუთი კვება არის პრაქტიკულად და ეს მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ თითოეულმა ჩვენგანმა. აი ყველა პედიატრს მიმაჩნია, აი ვალია, რომ როგორმე შეანარჩუნებინონ დედას და არ გადაიყვანონ ხელოვნურ საკვებზე. მე მიმაჩნია, რომ ყველა პედიატრისთვის დიდი მინუსია თუ მისი პაციენტი ხელოვნურ კვებაზეა. ესე იგი ის არ მუშაობს ისე როგორც საჭიროა. თორე აი შემიძლია პირდაპირ ვთქვა, რომ ბავშვი რომელიც თავიდანვე ჩვენთან დადის და აი ჩვენგან გაწერილი ბავშვების უმრავლესობა პრაქტიკულად ყველა ძუძუთ კვებაზეა. არც ერთი ბავშვი, რომელიც ჩემთან დადის, ჯერ არ არის თუ შემთხვევით მე ახლა 4-5 თვის ასაკში არ არის მოსული და უკვე გადასულია და რაღაცა. ამიტომ მაქსიმალურად ვთხოვ, აი ყველა მშობელს დაუჯერეთ პედიატრებს და პედიატრებსაც ვთხოვთ, ნუ დაეზარებათ და ძალიან ბევრი ესაუბროთ სწორკვებაზე, დედის სწორკვებაზე, ისე რომ შეინარჩუნონ ძუძუ. რაც შეეხება დამატებით კვებას, 6 თვიდან რა თქმა უნდა შეიძლება მაწვნის დაწყებაც და მით უმეტეს აი აქ აჭარაში ყველას სადაც რძე აქვთ, სადაც მაწონი აქვთ, გამოიყენონ უმჯობესია თავიანთი პროდუქტები, იგივე მაწონი, თავისუფლად შეიძლება 6 თვის ასაკიდან ეს დაიწყონ. და ფაფაც არ უნდა იყოს. ხორცი ბოსტნეული და ასე შემდეგ. ხორცი ბოსტნეული ასევე 7 თვიდან უკვე ხორცი იწყება, შედის რაციონში. ბოსტნეული 6 თვიდან უკვე დამატებითი კვების სახით უკვე იწყება და შედის. მაგრამ ეს ყველაფერი ხდება ნელ-ნელა, რომ დავუშვათ ჯერ ერთ-ერთი ბოსტნეული, მერე მეორე, მესამე და მერე მთლიანად იკვრება ეს ჯაჭვი. მთავარი მომზადების ტექნოლოგიაშიც იყოს გარკვეული მშობლები. და იყოს დაცული. ჩვენ ხალბატონოსთან მაყურებელი ყავს უპასუხეთ კითხვას და დღეისთვის ბოლო მაყურებელი. მოგესალმებით. ალო. დიახ, ხალბატონო, გისმენთ. მე ბებია ვარ ბავშვის და წინახევრის ბავშვი თითქმის 1 წელიწადია აი დიათეზის მსგავსი ალერგიული ფონი აქვს. განსაკუთრებით წელს ქვემოთ აი ფეხებზე და როგორ შეიძლება კვების რეჟიმი რომ დავიცვათ და როგორ შეიძლება, რითი შეიძლება უშუალოდ ამას. მადლობთ კითხვისთვის, უპასუხეთ ხალბატონოსთან თქვენ უპასუხეთ. კი ბატონო, ესე იგი დიათეზიანი ბავშვი პირველ რიგში რა თქმა უნდა აქ კვების პრობლემა არის. კვების პრობლემა, ესე იგი სწორედ ამ ბავშვთან უნდა გამოირიცხოს ყველა ტკბილი ნარევი.
მაქსიმალურად ტკბილი, შაქარი და აი ესეთი პროდუქტები უნდა იქნეს ამოღებული მისი რაციონიდან და მჟავენარევებზე გადასვლა სწორედ ყველაზე უპრიანია აი ასეთ ბავშვებთან. კვების მოწესრიგებით არაერთ პაციენტთან მიგვიღია დადებითი შედეგი ყოველგვარი ზედმეტი ჩარევების გარეშე. ამიტომ აქ უსათუოდ ჭირდება აი ასეთ ბავშვს კვების კორეგირება პირველ რიგში. და შემდეგ იმის მიხედვით თუ დარჩება რამე, საერთოდ მუდმივად ასე ვამბობ, ყოველთვის, როდესაც მოდის პაციენტი, ყოველთვის უთმობ დროს და ვეუბნებით, პირველი არის პრობლემის განსაზღვრა და შემდეგ პრობლემის მკურნალობა არამედიკამენტური გზით. აი თუ ვერ აგვარებ არამედიკამენტური გზით, მერე უნდა გადახვიდე პრობლემის მოგვარებაზე მედიკამენტური გზით. აი ეს არის რაციონალური ფარმაკოთერაპიის არსი. მოგეხსენებათ, ახლა მე გარდა პედიატრობისა კლინიკური ფარმაკოლოგი ვარ და სწორედ იმიტომ რომ ბევრი ვიცი ამ წამლების შესახებ, მით უფრო ფრთხილი ვარ ნებისმიერი წამლის დანიშვნის დროს. აი რაციონალური ფარმაკოთერაპიის ასოციაციის ხელმძღვანელი გახლავართ და სწორედ იქიდან გამომდინარე ვამბობ, რომ აუცილებელია პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, ეს განსაზღვროთ პაციენტის პრობლემა, მიზეზი, რამ გამოიწვია ეს. ამასაკის ბავშვი, რა თქმა უნდა, ეს კვების დარღვევის მიზეზია. პირველ რიგში კვება უნდა მოწესრიგდეს და შემდეგ შეიძლება სხვა მკურნალობა. და ალბათონოსთან ჩვენ დასასრულისკენ მივდივართ, ძალიან მოკლედ მინდა ბატონ ყარამოვის თხოვო, მოკლედ იქნებ ბავშვის მოვლასთან დაკავშირებით, ბავშვის ჰიგიენასთან დაკავშირებით, თქვენი რეკომენდაცია როგორი იქნება მშობლებთან მიმართებაში, ანუ რას ურჩევთ? კი ბატონო, მაგრამ შეიძლება მაინც ერთი ორის დამატება მინდა. ბავშვისთვის ბუნებრივი კვება რომ ყველაზე უკეთესი ამაზე დავაარეს ყველა მშობელმა იცის, მაგრამ ზოგიერთმა მშობელმა არ იცის რომ ბუნებრივი კვება დედისთვისაც ძალიან კარგი არის. გარკვეულ ნაწილობრივ, მაგრამ მთლიანად არა 2-3 თვე მაინც ჩასახვისაგან იცავს, მაგრამ ეს კიდევ ერთი. მეორე რაც ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია, აი ქალებმა, ქალბატონებმა თავიანთ მუშტს შეხედონ. რამხელა მუშტიცა აქვთ, იმხელა საშვილოსნო უნდა ქონდეთ. ცუძუს როცა აძლევს დედა, ოქსიტოცინი გამოიყოფება, ასეთი ჰორმონი არის და საშვილოსნო შეიკუმშება და როგორც მამაკაცისათვის მეორე გული პროსტატა არის, ქალისათვის საშვილოსნო ნორმალური საშვილო. და მესამე ყველაზე მნიშვნელოვანი ბუნებრივი კვება, ეს არის ძუძუს კიბოს საუკეთესო პრევენცია. გააჩინეთ 3-4 შვილი, დიდხანს აძლიერთ ძუძუ და 100%-იან გარანტიას იძლევა თანამედროვე მედიცინა, რომ ნამდვილად ძუძუს კიბო არ ექნება ქალბატონს. რაც შეეხება კაცების თვალსაზრისით, აქაც გეტყვით, აქაც მოტივაციაზე. სოვსა, ყველა ვარიანტში უნდა აჭამოს საჭმელი. გინდა მისცეს ძუძუ, გინდა არა, მაგრამ ხელოვნური კვება თქვენ იცით, ზვიდი არის, ამიტომაც გააკეთეთ ყველაფერი, რომ დედა მისცეს ძუძუ, ფულით შეგენახებათ და იკვებება საუკეთესოდ. ერთი ადამიანის კვებით ორივე გამოგვება. რაც შეეხება უკვე დრო არ მაქვს და ამიტომაც ერთ წინადადებით დავამთავრებ ჩემ დღევანდელ მონაწილეობას. ახლა ანტიბიოტიკების მნიშვნელობას ვთქვით, ჰიგიენაც ყველაფერი, მაგრამ ერთს ვიტყოდი. შესანიშნავი ქართული ფილმი არის ღვინის ქურდები. და იგივე ბერიკაშვილი წვიმვალე სადღეგრძელოს ამბობს. ქართულ სუფრაზე 10 ფილმში, 10 სიცოცხლეში ამაზე უკეთესი სადღეგრძელო არ არსებობს. წიწილას რომ დაისვამს ხელის გულზე და ამბობს, აი ჩემი საზრითო, ამ ცხოვრების აზრი იმაში მდგომარეობს, რომ ამ წიწილასაგან არწივი გავზარდოთო. აი ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი ნოჩები, ჩვენი პატარები არწივები გავხდარიყო. აი ეს დოქტორ თქვენ ხარ დამატებით მოკლედ. არა, მე ძალიან ვისიამოვნე ბატონ გიასთან აი ამ შეხვედრით და აი ყოველი მისი გამოსვლის დროს მაინც მუდმივად ვარ ბატონი ირაკლის გვაზექტის. ნამდვილად ხართ ღირსეული მამის ღირსეული შვილი და მე მსიამოვნებს ეს, იმიტომ რომ არასოდეს მინდა გითხრათ ბატონი ირაკლის ლექცია მე არ გამეცდენია. და დამცინოდენ კიდევ ამიტომ არ წამოვა ეხლა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. სამწუხაროდ ჩვენ საეთერო დრო უკვე ამოიწურა. მადლობთ კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ იმპულსის კითხვებს პედიატრი პროფესორი რუსუდან ჯაში და პედიატრი ასევე პროფესორი ყარამან ფაღავა პასუხობდნენ. მოგწერეთ თქვენი მოსაზრებები და კითხვები ჩვენი გადაცემის Facebook-ის გვერდზე და ამ კითხვებს სტუმრებს პირდაპირ ეთერში დაუსვამთ იმპულსის Facebook-ის გვერდზე. თქვენ შეგიძლიათ არა მარტო გასული სიუჟეტები და რუბრიკები, არამედ სოფლიო მედიცინის სიახლეებით ციხილოთ. ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახო და მე წარმატებულ და ჯანმრთელ უქმეებს გისურვებ მომავალ შეხვედრამდე.